ბალი სულ სხვა. როგორც Newsbox-იდან უკვე შეიტყვეთ, 18 ივლისს ბალს 5 წელი შეუსრულდა. ამ ღირსშესანიშნავ თარიღთან დაკავშირებით რადიო ფორტუნამ და Music Box-მა ბალი ბიჭუნა კლიპით დაასაჩუქრეს. მაგტიკომის გენერალური დირექტორი ბატონი დეივიდ ლი რადიო ფორტუნას ეწვია. მან ქსელის სამომავლო გეგმებსა და ბალის იუბილეზე ისაუბრა. რადიოში პირდაპირი ეთერის შემდეგ მას ჩვენც გავესაუბრეთ და რა თქმა უნდა საჩუქარით შევაფასებინეთ. დიახ, კლიპი ნამდვილად ფანტასტიკურია. ეს ნამდვილად სასიამოვნო იყო ბალისთვის. ძნელი დასაჯერებელია, რომ უკვე 5 წლის ვართ. ბატონმა დეივიდმა იმითაც გაგვახარა, რომ შუა საუბარში ქართულად დაიწყო ლაპარაკი. მე ვიცი რომ მომავალში იქნება კარგად ბალისთვის, იმიტომ რომ ყოველთვის ყველას უყვარს ბალი ბიჭი. ჩვენთან ინტერვიუში ისიც წამოსცდა, რომ ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობს და ყოველდღიურად სტუმრობს სავარჯიშო დარბაზს. აღმოჩნდა, რომ ბიზნესმენი ჩვენს არხს ხშირად უყურებს და საკმაოდ ორიგინალურ ვითარებაში. მე სავარჯიშოდ დავდივარ. ჩვენ დიდი დარბაზი გვაქვს და ყოველდღე ვვარჯიშობ. ყოველდღე იქ ვარ და სწორედ მაშინ უყურებ თქვენ არხს. როდესაც ბატონმა დეივიდმა დროც დააკონკრეტა. ყოველდღე 12-დან პირველ საათამდე. ალბათ მიხვდით რაზეა საუბარი. სიყვარულით Music Box-ი ფორტუნა.